თქვენ მიიღეთ ფეი ჩემს. ერთი წამი, ჯიგარ, ერთი წამი, აგერ არის. რა გინდა, რა გინდა? ყლეზე მკიდია, არა? რა გკიდია ბიჭო, რა გინდა ძმაო, კაცს იძახის ფული დაგერიცხებაო და რა გინდა, ტო? არ მინდა. მე ვერ საქართველოს დაგიჯენ მაგ თანხას, ჩემი დედა მოვტყამ რა, რავი მეტი რა გითხრა. დავრიცხავ ჩემი დედა ვატირე, რა გინდა ბიჭო, მეტი რა რა. ქნა ეგ მეც ვიტყვი, ჩემი დედა ესე ისე, მაგრამ რა გინდა, აუ, რა, აუ, ეს ვინ არის, ჩემი კარგი. მე ვერ მომე და უცებ დაგირიცხავ და კაროჩე მერე ვინ კაი, უჯდეში. მერსედესი ხო იაფიღებს? არა, არ მაინტერესებს. აუ, ამას შიგა არ აქვს მაინტერესებს, ძმაო რა. ბიჭო. რა გინდა ძმაო? არ მაინტერესებს. აუ, ეს ვერ არის ჩემი კარგი მოყანე. აა, პიზდეც. აი რა გინდა? ეხა რა უნდა ქნა? ამასაც არ უნდა ვთქვათ მერე? არ უნდა და ვსიო, კარგად იყოს მე ჩემი და აუ, ეს ყლე თუ არ იყოს მე ვიყო. მე ვერ, ანუ რა ვიცი, რა პრობლემა არის, თო ეხა ორი წელი 23 წელი ნიკა ვარ ძმაო, გამრეკლიძე და რა ვიცი, თო ეხა ორი წლის ბავშვი ხო არა ვარ, რომ თანხა არ დაგიძინო. საქართველოზე მიზის ძმაო თანხა. მომცემს ერთ რაღაცას, დაურიცხავ 80 თანხის ნახევარს ძმაო, როგორც ხდება, როგორც შენმა ძმამ თქვა, ეგ არის ნაღდი და შემდგომში ძმაო იმასაც მომცემს და დალშე კიდე 80 დაურიცხავ და პრობლემა არ იქნება ძმაო ვაფშე არაფერზე და რა ვიცი ეხა ორი წლის ბავშვები ხო არა ვართ მაგის დედა ვატირე რომ რაღაცა ის მოხდეს და რა ვიცი რა პრობლემაა ვერ ხვდები ძმაო. ესე მაქვს აქამდეც ნაყიდი და მივცემ ძმა რა იყო ტო? საუბარი არ ყოფილა ამნაირი, რა ვიცი, ჯეტია ხუთი არის და მოდი, მოდი. რაღაცა ყლეობა ამის დედასაც შევეცი. მოტოს მოგცემ და ისაკ. აუ რა მოტო არა, ერთი წამი. არ მინდა ვაფშე. მასეთი გააძლე რა. რა გინდა ძმაო, რა გინდა? ვაიმე, ჩემი ტვინი მომიდი. ეგ არის ხო მომეცი? არა, არ მომეცია. ეს კეიფს დამიჭირა. კაი, მანქანას მივცემ. კაი, გამოგზავნე და მომწერე პირადი რა ურიცხო აუ, ჩემი ეს ვინ არის ჩემი კარგი მოხალმახლა რა. კაი, მიდი, რავი, 50 მაინც გამოუშვი, რომ ემას დავანახო ამ ყლეს. აუ, პიზდეც. ბებერ, მომისმინე, რავი, არ ესმის ჩემი ხმა? არა, მოიცა. აჰა. ბებერ. ეხა ხმაზე ჩემ ატყობ რომ არა ვარ ეხა ორი წლის ბავშვი და კიდე იმასაც გეტყვი რომ მაგრა ყლეზე მკიდია ეს თამაში და სულ ყველაფერის. მთავარი არის სახელი ძმაო ადამიანის და ნდობა და ურთიერთპატიუსცემა, მეთუ უმეტეს ერთმანეთის სხვაზე ხარ და ჩემიდან ძმაო ყველაფერი იქნება კაცურად და ათიანზე და ვაფშე არაფერზე ძმაო არანაირი პრობლემა არ შეგვექმნება და მოგვარდებით ისე როგორც შენ გულს გაუხარდება და ჩემს გულს გაუხარდება და რა ვიცი ეხა მეტი რა გითხრა შენ შემოგელოს ჩემი თავი ამ მოტოს დედასაც შევეცი და ამ თამაშისაც. ხო არ ღადაობ, ყველაფერი იქნება ძმაო ათიანზე, ეგ თანხა მოვა თავიდან ბოლომდე შენთან სრულად და ჯანსაღად. შენ შემოგევლო ჩემი თავი, რა ვიცი. ანუ ეხა შენ როგორ გინდა მოტო მოგცე და მერე რა შვებ? ხო, ბებერ დაგირიცხავ 80 თანხის ნახევარს და მერე 80 დაგიჯენ და მერე ის გამიძერი რა. შენ პრობლემა გაქვს რომ პირველი მოხვიდე? მე რავი, იმის პრობლემა არანაირი არა მაქვს ვაფშე არაფერზე, უბრალოდ ეს საუბარი შენ წამოიწყე ხო აზე ხარ და ვაფშე ვერ ვხედავდი ამ საუბრის წამოწყების აუცილებლობას ხო აზე ხარ და რა ვიცი, ანუ რავი, შენ რაღაცა ხო აზე ხარ, რავი, ბებერ, რა ვიცი, ტო. ანუ გეუბნები კაცურად გეუბნები და ანუ პრობლემა მაქვს. გავიგე ძმა. ანუ ხო აზე ხარ, შენ დაიწყე ეს საუბარი ბებერ, თორე შენ რო გეთქვა ღმერთ ჩემი დედა ვატირე, შენ რო გეთქვა რომ თანხა ჩამირიცხე, პირადი მოგწერო და რაღაც ეგრევე დაგიჯენდი მთლიანად თანხას, დაჟე ნახევარზეც არ ხო აზე ხარ გაწვალებდი რა ბებერ, პროსტა რა ვიცი ხო აზე ხარ. გეუბნები ეხა რომ რავი, შენმა ძმამ როგორც მითხრა, ისე ბაზარი არაა ძმაო, ანუ 80 დაგიჯენ ან 100 დაგიჯენ ვაფშე და მერე დაგირიცხავ იმ 60 ლარს, რა ვიცი ძმაო. და რო დარიცხო და მერე რომ მოგცე, მაგაზე პრობლემა გაქვს ეხა შენ? კი ძმაო, იცი რატო? იმიტომ რომ ეს საუბარი დაიწყე შენ, რაც არ იყო საჭირო, რავი, მართლა არ იყო საჭირო. თორე ეგრევე დაგირიცხავდი, ანუ ხო, რავი, ხო ვერ დავიფიცე. კაი, ორი წუთი. ყლეზე მკიდია, ყლეზე მკიდია. რა ეგრევე მოეჭირა, ეგრევე მოეჭირა თავიდან არაო და მოეჭირა. ეგრევე ეტყობა. აუ, აუ, არა, აუ, ყლეზე აუ, აუ, გამომაყლებებს ეს ბავშვი. არა, ყლეზე აუ, აუ, აუ. არა, ძმა, კაი, გააჯვი, всё, კაი, გააჯვი.. აი, რავი, არ მინდაო ძმა მასეო და არ ვიცი რა, გავედი მაშინ რა. ვახ, პიზდეც. კაი, რავი, მანქანა მომეცი ჯერ და დაგირიცხავ თუ გინდა, რა ვიცი. თუ ესეც არ გინდა, რა ვიცი. აი, მანქანა და ვაფშე დამირეკე თუ გინდა Facebook კამერას ჩაგირთავ, თანხას განახებ, პირადობას განახებ. კაი, მანქანა მე გიყიდი მაგ მანქანას, ძმაო. ვინ არის ეს? მოდი რა. კაი, ბებერ, მოტო გააძრე და ჩაურიცხავ რა, ბოზი აი, შვილები. მანქანას მოგცემ და ტვინი მოტყნა იმენა რა. კაი, გააძრე. ჩემი კარგი მოტყან იმენა შეიწყო. 3 მილიონის გამიჩითე ბებერ. მითხარი ბანკი. 638 638 მერე? 935. და პირადი ნომერი მომწერე. პირადი მომწერე ბებერ. პირადში მოგწერა. ოკეი. ხო, პირადში მომწერე. ეს მანქანა ვაფშე რა არის, კი არ ვიცი რა. ეგ არის ეგ. Pornhub-ი რო აწერ. იდეაში მოტო მინდოდა, ბოზიშვილი ვიყო, აუ რა ყლეობაა. აუ და დაიკიდე მოგცემ რა მოტოსაც. პროსტა ეგ მოტო მაგას ძალიან მაგრა უყვარს და მაგაში ვეჭდები, ბოზიშვილი ვიყო რომ ძალიან ევასება ეგ. ბიჭო, იცი რა თემა არის? ანუ ძვირი რო ღირს მაგიტო არ იმაშება, არ რისკავს რა, იმიტომ რომ მართლაც სვეტში ბევრჯერ დასკამულა და მეც ბევრჯერ მომსვლია მასეთი ყლეობა რა. მოგწერე ის პირადში, პირადი და ნახე. ახ რა ყლეობაა. არა და მოტო მინდოდა ჩემი დედა მოტყან მილიონი. ვიცადი სად არის პირადი ნომერი? ყველაფერი პირად და ხო აზე ხარ მე რო შეგატყე რო სანდო ხარ და რაღაცა მაგ პონტში. გენაცვალე ძმა, გენაცვალე რა, პროსტა თავიდან როგორც შევთანხმდით, ეგრე რო წასულიყო ყველაფერი უფრო კარგი იქნებოდა. ნო იასნია, ხო აზე ხარ რა, ჩემი რო იყოს ბაზარი არ არის, მაგრამ ჩემი ძმა თამაშობს, მე ვაფშე არ ვეხები ჯეტიას ძმაო. აი პროსტა ესეთ თემაში, ანუ სერიოზული თემა რაც არის, მაგ პონტში ვეხმარები ხოლმე თემებზე და ეგეთ რაღაცეებზე მე ვარ ხოლმე ძმა. ნო იასნია. სად არის ხა? ვაფშე თუ რაღაცაა და 50 დასვი და მერე დასვი დანარჩენი ვაფშე არც ეგ არაა პრობლემა თუ ხო აზე ხარ. შენც თუ რამე პრობლემის თემა გაქვს. მთლიანად დაუსვავ ბიჭო ვაფშე პროსტა რავი რა იმენა თემაა რომ აუ მოტო მინდოდა რა პირველი ბოზი. იასნია, აა პროსტა ბალანსზე რო თანხა დაინახოს ვსიო მერე ხო აზე ხარ რა. ხო იასნია. მოიცადი 65 ძმაო, ატვე ჩაივარ მე პირადად რომ მე მოგცემ ძმაო. კი, ბებერ, კი, ხო, ბაზარი არა. 65 04 1000 ლკ უნდა დაწეროს. რა უნდა დაწეროს? ლკ. ლ. მოიცა მივწერე ჩემ დას და დარიცხავს. ოკეი. მობაილ ბანკი არა მაქვს რა ჩემ ტელეფონში. იასნია. აი. ლკ. რა მოტო არის ეგ დამისპა უნდა მანამდე? ეხლა. 1000 RR არის BMW-ი. 515. და ეხლა რაც იყიდება შოპში იმათ ასწრებს თუ რა? ყველაზე ჩქარი მოტო არის სერვერზე 515-ით დადის. რამდენით დადის? 515. აა პიზდეც. და წახვედი. ისე აი, უკან. ხო იცი ხარ 157, მოდი. ხო. პროსტა ორი კაცი რო ზის ნელა მიდის, რომ თუ გინდა გაატარე მაგის რო ძენ სადმე ქალაქში რა. არა დაჯე კაცი დაიკიდე. ცხვირს რო აწევინებ, ხო, რა ჩქარა მიდის რა, კაროჩე. ადრე მაქვს კაროჩე გაყიდული ერთი 60 მილიონის ქონება და ძალიან იაფში გავყიდე, მილიონი გავყიდე 3 ლარში თუ რაღაცა, მაშინ ძალიან ცუდი ფასი იყო რა. საკაიფო რაღაცაა. მე ცხვირი აუწიე პროსტა და ეგ არის. ხუთი წუთია დავრიცხო. რა? ვაიმე! ლამის ავილეცე ლამის დეპრესია. წეღან რა თქვი ვერ გავიგე 5 წუთი და რაო? 5 წუთი და დავრიცხაო ჩემმა და მომწერა. აა, ოკეი. სამსახურში ვარ და. იასნო, კაი. ბიჭო 500 იმენა მალე ადის თუ რა თემა არის? არა, ანუ ტოპ სპიდი აქვს 515 აქვს ზუსტად რა. ოღონდ სხვის რო აწევ, კაროჩე ერთი კაცი როდის სხვაზე ხარ უფრო მაღალ აწევს და ანუ იდეაში უფრო ჩქარა მიდის რა. სხვის რო აწევ. თუ გინდა ჩამოვალ და გატესტე რა. არ ვიცი. აბა ჩამო და მაგისტრალზე რამდენად წავა, არ ვიცი, მაგრამ უნდა წავიდეს წესით. ჩემ დას მივწერეო და ჩაგირიცხავო, მაცადაო. ბიჭო, ამ იმეებს, რა ქვია, ყიდვა-გაყიდვის თემებს არ ამოწმებენ ადმინები, ბიტო? რა, ვერ ამოწმებენ, რა ვიცი. ბიჭო, ჩემ ახლობელს დაედო ხო აზე ხარ და სამ კაცს დაედო ერთდროულად ხო აზე ხარ. დამბრიდა ტიპმა ჩემი. რამ დაგბრიდა? მე რითი წამოვიდი ახლა ჩემი რა არ გიმოტყა. აქედან რა წამოვა? რა არაფერი, დამეჯახა და მანქანით. მკვდარი ხარ თუ? არა, გადავრჩი. ვეწვი. ო მე კიდე მოტო მოვმარკე და რაღაცა ქვევითა ხარ ჩემ. ბიჭებო, 20-ში ვარ რა, გეხვეწებით ეხლა რა 20-ში ვარ, 20-ში. კაი. შემოგევლი. რამდენი წლისაა შენი ძმა? 14. ხო 14-ის. ხო. აუ ეს მოტო რა პანიკაა. სად ხარ მაგისტრალზე? სად? აგერ აგერ მანქანას. ხო, გამცდი წეღან. სასახელად. მანქანა რო ეყედა ყვითელი, კი. მე მგონი შენ იყავ. მაგარი ტიპია. აი ეს აბა დავმარკო მოტოს სადა ხარ? კი, გამცდი. აქვე ხარ რა. წესით და რიგით. აი იქ ხედა ხო? კარგად დადის? რას იტყვი? ნიჩიო, რასა, კაი. ეს გაჩიპული უნდა ნახო, ბრატ. და როგორ იჩიპება? ჩიპტონინგი ქოინები გჭირდება რა და უკეთებ ჩიპტონინგს. ქოინი დაახლოებით. მაგასაც ჩავრიცხე. ქოინები ჩიპტონინგი მარტო აჩქარება უნდა, მე მგონი 700 თუ ხო 700 რაღაცა. ამას უყენია აჩქარება იდეაში. 700 ქოინიანი რაღაცა უყენია და ანუ ადგილი სტარტი რო ქონდეს რა ჩქარი კაროჩე ეგაა რა. გადართვის სიჩქარის გადართვებზე კი არ ეტყობა, მაგრამ დავჟე? მოიცადე. მე მიწერე აბა რას გეტყვის ერთი. ალო მესმის? ხო. ელე რა შვილი ხარ ხო? რავი, რა სისხლი რა თამაში და რა ხო? მე არა მაქვს ვერ არის. ჩემი წასული მაქვს. 150 მილი რა 160. საქართველოზე რა რა რავი, არც ერთი არა. ხო, ხო. რავი, ნიკა მოგიტანს მე ჩემ და ხო. ელაპარაკებო თავის თავს. კაროჩე მოხწე და ნახეთ, ესე იგი რა ეჩქარებათ. გასასვლელი არ გამაკვეთი. სიგარეტს ვაწევ. კაი. აი.. ბიჭო, გესმის? ჰა. TBC არა გაქვთ? არა, TBC არა მაქვს. TBC-ზე აქ ამას ჩემი კარგი მომტყან, გამოვიტანეო საქართველოდან TBC-ზე შევიტანეო და გავალო და ჩავრიცხაო საქართველოზეო მაშინო თუ TBC არა აქვთო. ხო, TBC არა მაქვს ძმაო, რა. კაი, მაინც მე მიწერი რომ ჩარიცხოს საქართველოს. მალე იზავს, რავი. კი, კი. ოკეი, კაი. იცო მიწერ. გოგო, მიდი საქართველოს შეიტანე რა გეხვეწები, TBC არა აქვს და პირადზე გადავ. მე TBC-ზე მაქვს და საქართველოზე შეიტანს ეხლა. სად ისე შევიდე ბანკი? აუ, ძალიან პიზდეცი მოტო ვარი, ხო ვერ გადავალ, ძალიან იმენა. საკაიფო. ეს მანქანა არ იყიდება? რა მანქანა? ეს. რას არ იყიდება? აა 3 მილიონ 100 ხო, არაფერი, არაფერი. მეთქი გოსკაზე იძახი? ხო, ხო, ეს. აა ხო, აქვს მაგას გოსკა მაღაზიაში არის. ანუ იდეაში ეხა მე ეგრე გამოდის, რომ მილიონი, კაროჩე. იცი არის? აი 2 მილიონი 10 არის. სადღაც 27-28 არის მინიმუმ, კაროჩე, ეხლა რას რაღაცა და ეს გამოდის 160 რო 28-ზე გაყო. ანუ ეხა რაცა მაქვს მე, კაროჩე, ჯერჯერობით არის. ეხლა რაც გაქვს არის 10, არა, 10 არა. ხო, 10. 6 10 11. 10 11 მილიონი. 6 სახელმწიფო ფასი აქვს მაგას. თუ რაღაც 6 და 2 რაღაც. კაროჩე, ეხლა რაც გაქვს არის 10, კაროჩე რა. ნუ მილიონს ყიდულობ 5 და ეხლა ეს ფული ერთიანად უნდა დაგირიცხოს. ხო, იასნია, პროსტა ანუ მე არა მაქვს პრობლემა რო დაირიცხება, ეგრევე მოტოს გაძლევ რა, შენ თუ პრობლემა ანუ ხო, ეგ იასნია, პროსტა თანხას ერთიანად რიცხავს რა, ეხლა ცალ-ცალკე დარიცხით ხო მაგას ხო არ ვეტყვი. ხო, ანუ ორჯერ ყველა ხო შეოძოხებ თუ მაგითო. ხო, ანუ ეგ თემაა რა. თქვენ სამსახურიდან თუ არ გამოსული, მით უმეტეს პრობლემა. ხო, კი. აა, ავაკეთებ რა. ეს რაღაცა ელპონში ვიჩნდები. ლეურში. ბიჭო, არაფერ ისეთ პოინტში არ ვიჩითებით არც მე და არც შენ, პროსტა თემა ის არის, რომ ყველაზე ხარ ცოტა ისეთი სიტუაცია არის რა. ანუ რაღაცაში ვერ დავლაგდით რა. ანუ ჩემი რო იყოს მე პრობლემა არ მაქვს არანაირად ყველაზე ხარ. ანუ ხო, მესმის, და ისედაც ამას კომპიუტერი აქვს საყიდი რა და მაგისთვის კაკრას გამოადგება და მეც დავუმატებ რაღაც 100 ლარი მაქვს და ზოუწყობდი კომპიუტერს მომენტ მაგ ფულით. ეხა ვიყიდე ლეპტოპი. 4 დღე არის. აი 7-ის ბოლო თაობ. ვა, 1 2000 2500 მიეცი? არა, 4700. 4700 პიზდეც. Asus ROG Strix G18. აა 40-60 ვიდეო კარტით არის? კი. კაია, კაია. მაგრამ მთლად ეხა FPS-ებში არ მგონია იყოს. მე მაინც კაია, ანუ როგორ არ იქნება, მაგრამ ეხა მაქვს მაგალითად თამაში 180 FPS. 180 high გრაფიკაზე. Very high გრაფიკაზე. საშუალოდ მიყენია და 60 მაქვს მე. სულ low გრაფიკებზე რო დავაყენო 240 ჰერცი ხო არის და ავა 250 FPS-ა. What the fuck. ეგ შეგიძლია მოხსნა მერე ხო იცი? ერთი უნდა გავაწონო ამ მოტოს რამდენი აქვს რა. რამდენი აწევინა შენ ამაზე? მე? შენა. ბიჭო, რავი, 380, 300. 400-ზე ავედი, 420, 430, 440. ვა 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 ვა. და რამის დავილეწე. დავაი. თან მოხმარებას დააჭირე უფრო. ვიცი კაცო. 450 480 ლამის დავილეწე, პიზდეც. ის კავაზაკი ნინჯა ჰაშორიერი რო არის, მაგას ვერ ასწრებს, ხო? მაგაზე შქარი არის ეს. ყველაფერში, ხო? თავიდან იქ. კი. ნინჯაზე სწრაფი არა. ავდეებით. ხო ის 400 რაღაცით დადის ეს 500 რაღაც. ყველა პანჩი შქარი არის. ანუ სერვერზე იდეაში ყველაზე შქარი რაღაცა არის წესით და რიგით რა, არ ვიცი 500 რაღაცით. მანქანა რომელი დადის 500? Porsche რომელი? აა, აი GT3 RS-ი? ყველაფერი უნდა დავიცხრიო რა. ეხა სად დაგტოვე ეგ მინდა ვიპოვო. უკან იყო ბიჭო. არა რა, უკან იყო. თუნელთან იყო. დებილი რა. ვახ. ისე მალე გამოვიარეთ? დავაი. სად ტუნელთან? კი, წადი. აქ უნდა იყოს სადღაც. აი აი აი. ო, ტორმოზის პიზეცი აქვს, უკანა ტორმოზი და ის რუშნიკი და ტორმოზი ერთად და იმენა. ხანი არ მithამაშია ჯერ. სიგარეტი უნდა მოვწიო. ბიჭო, ო მე არა მაქვს. მე არა მაქვს. ეგ არაფერი იყიდი სიგარეტი მაინც გიყიდოს რა. უნდა იკიცროს ბრატ. სიგარეტი თორე მე უყიდი ჩემი კი მაგის მუშას ჩავირიცხავ მე. არ შეიძლება სიგარეტს კი სრულობ რა. ერთ პაჩკას. Parliaments Night Plus. ბიჭო, რა მაგას ვეწეოდი მთელი ცხოვრება, მაგრამ მერე რა მალბორო შავ მალბორო უნდა დავი. ის მალბორო რომელი? კრაფტედი? არა, კრაფტს რა მომაწევინებს. შავი მალბორო, შავი. მე კრაფტედის გოლდს ვეწევი, ან რედს. რედი ყრეობა, გოლდი. გოლდი მევასება მეც კრაფტედის, კი, და რა კაი გემოვნება გაქვს, მეც ეგრე მევასება. გოლდი და ნაიტ ბლუც მაგარია. და ის სობრანიაც მაგარია, ბლეკი. რა შავი მალბორო არის ერთადერთი სიგარეტი, რომელშიც ხეს არ აყოლებენ. აჰა. რავი, კიდე რას ვეწეოდი, რავი. ვინსტონის მაგასაც კომპაქტს ვეწეოდი. ბიჭო, სად ცხოვრობთ ე? მე ლილოსკენ რა. ვაკეში ვცხოვრობ მე. აი ეს. ო ვაკე აღარ ამახსენო შენ მადრე მომივიდა. ვაკის პარკიდან ვაკის პარკიდან რუსთაველამდე ჩავედი, ცხრალი მაგარი ბუხვი მე და ჩემი დედაშვილი სამსახურიდან მოვდიოდით ხო აზე ხარ და სულ გინებით და იმითი გავიარეთ. ამის 12 საათი სამტრედიიდან წამოვედი კაროჩე თბილისში და შიდა მანქანებს ხომ იჩერებდნენ კანეშნა რა. ზოგი სად გამაშენებდა, ზოგი სად და მერე ვიყინებით უკვე ზამთარი არის კაროჩე როგორც ეხა რა, ღამის 5 საათი არის უკვე გორს მოუახლოვდით რა და ვიყინებით უკვე კვდები რა, დავარდები შუა ავტობანზე და თან არც ტელეფონი არა მაქვს, არაფერი, დამტვრეული მაქვს სულ ყველაფერი, თვალები ვართ მაგარი და გაგვიჩერა ვიღაც ტიპმა და არაყი მოგვაწოდა რომ გამხურებულიყავით, თორე დავიბრიდებოდით. ვა. მანქანაში რომ მაგარი არ არის. თქვენ გქონიათ ბედი ძმაო. გზაზე არაყი მოგაწოდეს ჩემი კაი. ძაღო, ეგ კაი იყო. ბიჭო, კარჩი ხო გამიჩერა მანქანა რა და უკან ჩავჯექით მე და ჩემი ბრატი რა. ბიჭო, ვაკის პარკთან რო ისინი არის სამრიცხოვები რო იყო ზევით, თუ არ კიდე არ ვიცი. კი, განა ახლს ეგენი. ვახ, ჩემი კარგი მოვტყარ, რა მხელაზე გამისროლა ვიღაცა. განაახლეს? რას ქვია განაახლეს? ანუ იმას ქნეს რა. ხო აზე ხარ. რესტავრაცია ანუ მოხოდეს რა. გარაჟში რო იყო რაღაცეები. ხო მაგაზე სად იძახი ვაკის პარკის ქვევით იყო გარაჟები, კაროჩე. ხო, კი, და ეგენი მოხოდეს ხო რა. მანდ მუშაობდი, ბრატ. მანდ მაგის ის იყო, უფროსი იყო. ხო არ იცნობ ისე მაგის უფროსს? ხო, მანდ რეცხავ ხოლმე სულ. სუზუკი მყავდა GX-ის სერი 120 150-იანი. რა ყავდა? სუზუკი. მოტოციკლეტი. მანქანას რეცხავდი ხოლმე მანდ? მანქანასაც და მოტოციკლეტსაც ორივეს. რამდენი ხნის? დაახლოებით, რამდენი ხანია მანდ რეცხავდი? ერთი წელი არის რაც მოტო დავამტვრიე და მანქანა კიდე გავყიდე ორი წელია. აა, შარშან მუშაობდი მანდ, ბრატ. და ანუ პროსტა უფროსი რო იყო ის ტიპი, ტულიპინა ტიპი რო იყო, ხო იცი ქუთაისელი? ხო, კი, კი. აი როგორ არ მევასება ეგ კაცი, ვალი აქვს ბიჭო ჩემი. და ტელეფონი იმასქან დამიბლოკა ბრატ, არ პასუხობს არც არაფერზე არ პასუხობს ვაფშე. ქუთაისელები ვაფშე არ მე. ნამუშევარი ფული არ მოუცია ბრატ, მაგარი ნაბაზარი ტიპი არის დედას ვიცა ვარ, იმენა ნაბაზარი. ქუთაისელს ჩაურიცხე 150 ლარი ჩემი ზუსტად. კარგი მოტყან ბიჭო, ცოლი ყავს და ორი თუ სამი შვილი ყავს და საყვარელთან ერთად მოდიოდა და ზასაობდა მან ძმა. მანქანაში ტყნაურობდა გარეთ, გამომაყლევა ბიჭო. კი. აი BMW-ი რო იჩდებოდა, არ ვიცი შენ მაშინ იყავი თუ არა მაქეთ. BMW-იანი ვიღაცა ააგდო, კაროჩე, ნაშა და იმასთან ერთად დატასავობდა ბრატ. ეგ BMW გოგოსი იყო? ხო, თეთრი BMW, კი. ხო, მეთქი მაგისი იყო. არა, რა მაგი მაგას სადა აქვს მაგის ტრაკი ჩემი. ქირის გადასახდელ ფულს. ბიჭო, მირეკავდა ხოლმე ბრატ, სამსახურიდან მოვდიოდი, სახლში მივდიოდი და ეგრევე ზარი შემოდიოდა, რომ ლუკა, ხო არა გაქვს ერთი 100 ლარი ან 300 ლარი მჭირდება და ქირა არის ამ თვის გადასახდელი, ხო აზე ხარ? თვის ქირას შეგვახდევინებდა ბიჭო. და მერე იძახის, რომ ისაო მერეო დაგიგროვდებთო და ერთდროულად მოგცემთო ბრატ. ხო, ბაზარი არა. ფულს არ გვაძლევდა ძმაო, რო ვეუბნებოდი რომ ფული მჭირდება მეთქი, აუ ეგვე მე უნდა მეკითხაო ბრატ, მე მჭირდებაო. ოხ, ჩემი კარგი. ძალიან ნაბოზარი ტიპი იყო რა. მაგის ბადენი კი კიდე არაფერი ისეთი, ანუ ცოტა ნორმალური მაინც იყო. ხო, მაგას მოუტყნავ დედის მოტელს, მან მუშაობს ისე? არ ვიცი ბიჭო, არ ვიცი, არც მივსულვარ. მე და სად არის ეგ ტიპი ეხლა? ბიჭო, აზრზე არ ვარ რა, ჩემის ისაა, სოფლელია, კაროჩე, ჩემს რამდენი აქვს ვალი შენ? ბიჭო, რამდენი აქვს ტო? 150 ჩემი აქვს. კიდე მანდ თანამშრომელი იყო, მაგას 60 აქვს თუ 90 აქვს და ჩემი ძმაკაცების აქვს კიდე ერთი 100 ლარი, 150 ლარი, მანდ ვინც მუშაობდით ხო აზე ხარ რა, ძმაკაცები მუშაობდით ხო აზე ხარ. რამდენჯერმე ლამის თავი გაუხიე ბიჭო, ნაბოზვარს მაგას ტო. ისე შემეიაზვა, ამის დედა მოუტყანი იქვე. შიგნით ჩაჯდებოდნენ ბიჭო და პლანს გაუკიდებდნენ ბლა და იმაში, რა ქვია, ბოთლში ეწეოდნენ ნაბოზრები ტო. მე გარეთ იმას შვებოდი, მანქანას ვეცხავდი და იქით ვეძახდი, რომ გამოდით მეთქი მანქანა გაიყვანეთ. ლამის იმა პოლიციამ დამიჭირა მაგათ გამო ერთხელ ტო. მანქანა გავიყვანე და პოლიციამ გამაჩერა, რა შვებიო. უბრალოდ 16 წლის ვიყავ. მაგარი ისეთი კომანდაა რა. ბაიკი ხო დავამტვრიე, კაროჩე ჩემი რა. და აი ყველაზე პიზდეცი რა იყო მანდ იცი, უყურე. ფულს ხომ მთხოვდნენ რა, აი მეუბნებოდნენ რომ კაროჩე ფული მომეცი, ქირა მაქვს გადასახდელიო და მაგ ფულით ძმა მიდიოდნენ ჩემი ტელეფონით ტელეგრამზე შედიოდნენ და ნარკოტიკებს ყიდულობდნენ, რომ შიგნით პლანი მოეწიათ და რაღაცა ეჩალიჩათ ტო. ანუ ჩემი დედა შევეცი, ჩემი ტელეგრამით, ჩემი ფულით ძმა. ეხა რას უყურებ? ზუსტად ესეთი უნდა მეყიდა რა, ზუსტად ესეთი 1000 ერერი, ოღონდ 2016 წლიანი. 7000 დოლარად უნდა მეყიდა და მერე რაღაც პონტში აღარ დავითრიე რა. რა, ეს მაგარი მოტოა, რეალობაში ძალიან მაგარი მოტოა. კი, ვიცი, განატარება ყავს, ბაიკი ძალიან მოსო. ეს C პროჯექტი რო უყენია. ნო, ქვიკშიფტერი არის. აა, ის უყენია გრუჩიტელი არა? აი ზუსტად ეს გრუჩიტელი მეყენა სუზუკზე ჩემსაც. ზუსტად იმენა. ძალიან თესლობა არის. იდენტური, იცი რა ხელა ხმა ქონდა? მაგარია, M4-ის გრუჩიტელი ძალიან მაგარია. მე ისა მყავს 150-იანი მოპედი მყავს და 125-იანი TDR 125 Yamaha-ი. ხო.